დღევანდელი ხელისუფლების და ადგილობრივი ხელისუფლების მიერ გახორციელებული ქმედება ყოველგვარ სხვას არის გაცდენილი. იმის გამო, რომ ბესი ქათამაძის ფეისბუქ პოსტი არ მოეწონა ქართული ოცნების ადგილობრივ ლიდერებს, დაიბარეს ის და ფიზიკურად გაუსწორდნენ. მე მინდა ჩამოთვალო იმ ადამიანების სახელები და გვარები, ვინც ამ დანაშაულში მონაწილე პირები არიან. ეს არის გენა აროშიძე, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე, გენო ჩავლეიშვილი, ფრაქცია ქართული ოცნების წვალეების თავმჯდომარე, გოჩა კილაძე, აგრარული კომისიის თავმჯდომარე და დავით ჭაკნაძე, ესეც ერთ-ერთი კომისიის თავმჯდომარე. ასევე ამ ასე ვთქვათ გარჩევას ეგრეთ წოდებულ ჭალებში ესწრებოდა ერონი გორჯელაძის, ესეც თქვა უნდა კომისიის თავმჯდომარე, თუმცა ეს უკანასკნელი, ანუ არ მაქვს ინფორმაცია რამდენად ჩართული იყო ამ ფიზიკურ დაპირისპირებაში, თუმცა გარდა ერონი გორდელაძისა დანარჩენი ოთხ ადამიანზე დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს ადამიანები ფიზიკურად დაუსრულებელია და ზურგიდან მიყარვით განახორციელეს ფიზიკური თავდასხმა ბესი ქათამაძეზე. მინდა აღნიშნო, რომ მინდა რა თქმა უნდა ესწრებოდა შარვა თავდიშვილიც, ერთით დავასრულებ. რაც შეეხება მე როგორც მაქვს ინფორმაცია, პოლიცია უკვე ცდილობს, რომ რაღაცა საქმე გააფერქტარო და თითქოს არაფერიც არ მომხდარა და ცდილობს, რომ ეს ადამიანები, ეს გარეწრები, რომლებიც კრიმინალური მენტალობის ადამიანები არიან და საერთოდ არასახელმწიფოებრივად აზროვნებენ, გამოიყვანონ რაღაცა ჯარიმები და რაღაცა სუბუქი ფორმით. ეს არის პირდაპირ სისხლის სანაპის დანაშაული წინასწარ განზრახვით ჯგუფურად ჩადენილი დანაშაულია. ეს არის უმძიმესი დანაშაული. ვიპირდო, რომ ასეთი ადამიანების ადგილი ოზურგეთის საკრებულოში არა საერთოდაც არ არის არსად, გარდა საჯარო არსებულების დაწესებულებისა და სპეციალური ადგილებისა, რადგან ვფიქრობ, რომ თითოეული ასეთი ადამიანის აქტიობა და თითოეული ასეთი ადამიანის განხორციელები ასეთი სამართლო საქციელი არის გადამდები მომავალეთაობისთვის, ეს არის გადამდები საზოგადოებისთვის და ეს იქნება წახალისებული თუ ხელისუფლება არ მიიღებს ზომებს. მიუმართავ პროკურატურას, რომ მიიღოს ზომები და შეესწრება საქმის მიჩქმავას. პირველ რიგში ფაქტი არის წმინდა წყლის სისხლის სამართლის დანაშაული, როდესაც ადამიანს თავში უტყამ საგანს, მას პირდაპირ იმეტებს სასიკვდილოდ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა დაიწყოს მუხლი ჯგუფური თავდასხმის ხაზით, რაც ძალიან ძიმე დანაშაულია და ყველა ვარიანტში ამ დეპუტატებს მოუწევთ უფლებამოსილების შეჩერება. მათ ეს ინციდენტი უნდა დაუჯდეთ საკრებულოს დეპუტატის მანდატის დაკარგვის ფასად. ეს უნდა იყოს აპრიორი და ამისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს გადამდები იქნება შემდგომ ყველა საკრებულოსთვის, თუ ამ საკრებულოსებს ეს შეჩერებთ. ეს არის ძალადობა კიდევ ერთი და ყველა დამამძიმებელი ფაქტი ის გახლავთ, რომ ეს არის საკრებულოს წევრებიდან ჩადენილი ძიმე დანაშაული. ეს არ არის მხოლოდ ცემა, ეს არის ძიმე საგნით, ფლაგვის საგნით სხეულის მძიმე დაზიანება მიყენება. შესაძლებელი იყო, რომ ახლა ძალას ვერავინ ვერ მოზომავს, ოდნა უფრო ძლიერი დარტყმა და ადამიანს მიიღო ქალაძვლების უფრო მძიმე დაზიანება. ეს რაც შეეხება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, პოლიტიკური შეფასება, ეს ძალიან კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძალიან მძიმე ფაქტია და ხელისუფლება როცა აგონიაშია, მაშინ გადადის ძალმომრეობაზე, როცა ოპონენტებთან სხვა სასაუბრო ენა არ გააჩნია და ამდენად ფაქტი არის ძალიან აღმაშფოთებელი.